მოგესალმებით, ეს Tech Inform-ია გადაცემა, რომელშიც ინოვაციებსა და ტექნოლოგიებზე ვსაუბრობთ. ჩვენ კი ამ გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. ყველა სარეკლამო რგოლი, ვლოგი, ან უბრალო ვიდეო, რომელთაც კომპანიები, ინფლუენსერები, ჩვეულებრივი ადამიანები იღებენ, როგორც წესი, ბოლოს პლანეტის მთავარ ვიდეო პლატფორმაზე YouTube-ზე იყრის თავს. სამი მეგობრის მიერ 2005 წელს დაფუძნებული YouTube 20 წლის გახდა. კომპანიის ისტორიაზე, მიღწევებზე და ყველაზე პოპულარულ ვიდეოებზე დღევანდელ Tech Inform-ში მოგიყვებით. რამდენიმე დღის წინ ამერიკაში Super Bowl იზეიმეს, რომელიც ერთ-ერთი მთავარი სპორტული, კულტურული და მარკეტინგული მოვლენაა პლანეტაზე. დღევანდელ Tech Inform-ში Super Bowl-ზე გასულ ერთ-ერთ ყველაზე შთამბეჭდა ვიდეო რგოლზე მოგიყვებით, რომელიც არც მეტი, არც ნაკლები ამერიკულ Apple-ს უკავშირდება, რომელმაც 1984 წელს ისეთი რგოლი შექმნა, რომელზედაც მარკეტერები დღესაც ლაპარაკობენ. მას შემდეგ, რაც ამერიკელმა ხალხმა დონალდ ტრამპი ქვეყნის პრეზიდენტად ხელმეორედ აირჩია, მსოფლიოს უდიდეს ეკონომიკაში მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას არნახული ძვრები დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელობაზე ცოტა ხნის წინ Microsoft-ის დამფუძნებელმა Bill Gates-მა ცნობილ ჟურნალისტთან და ავტორთან Walter Isaacsonთან ისაუბრა. დღევანდელ Tech Inform-ში ამ ინტერვიუს მთავარ აქცენტებს შემოგთავაზებთ. პლანეტის ყველაზე მოთხოვნადმა ვიდეო პლატფორმამ YouTube-მა 20 წლის იუბილე იზეიმა. პლატფორმა უკვე საკმაოდ განვითარებულია, გაზრდილია და მის შესახებ რამდენიმე საინტერესო რამის თქმა შეგვიძლია, თუმცა სანამ ის აწმყოზე ვისაუბრებთ, დასაწყისიდან უნდა დავიწყოთ, რომელიც სათავეს 2005 წლიდან იღებს, როდესაც PayPal-ის თანადამფუძნებლებმა, Chad Harlim, Steve Chen-მა და Joe Karim-მა ვიდეო პლატფორმა შექმნეს და მისი სახელწოდება იყო სწორედ YouTube. თავად დომეინი, ანუ 3w.youtube.com 2005 წლის 15 თებერვალს დარეგისტრირდა და პირველი ვიდეო კონტენტი ამ პლატფორმაზე აივიორთა 23 აპრილს, რაც უკავშირდებოდა ზოოპარკში ყოფნას. ეს იყო კარიმის მიერ გადაღებული ვიდეო, მას ეწოდება Me at the Zoo, სადაც ავტორი ამ ვიდეოსა აღწერს ზოოპარკს, სადაც იგი საუბრობს სპილოების შესახებ. ეს YouTube-ის პირველი ვიდეო, რომელიც ამ პლატფორმაზე დღემდე არის განთავსებული. მას შემდეგ, რა თქმა უნდა, YouTube-ზე მილიონობით სხვა ვიდეოც დაემატა, პლატფორმა განვითარდა და საბოლოო ჯამში ისე აღმოჩნდა, რომ ეს პლატფორმა გლობალურ გიგანტად იქცა, თუმცა ამ პროცესში ყველაზე დიდი წვლილი მიუძღვის ტექნოლოგიურ გიგანტ Google-ს, რომელმაც ეს პლატფორმა 2006 წელს შეისყიდა, ანუ დაფუძნებიდან საკმაოდ მალევე, რადგანაც მათ აღმოაჩინეს ის უდიდესი პოტენციალი, რომელიც YouTube-ში იყო და თავის დროზე ამ სტარტაპში Google-მა გადაიხადა $1,650 მილიონი, ხოლო ამ შესყიდვამ თავად YouTube-ს სწრაფი განვითარებისა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტექნოლოგიურ გიგანტად ფორმირების საშუალება მისცა. სხვა შორის თავის დროზე Google-მა საკმაოდ დიდი თანხა გადაიხადა YouTube-ის სანაცვლოდ, რაც გაცილებით მეტი იყო, ვიდრე ის თანხა, რომელიც Facebook-მა გადაიხადა Instagram-ის სანაცვლოდ და Amazon-მა გადაიხადა Twitch-ის სანაცვლოდ. Twitch-ი კი ძალიან მსგავსი პლატფორმა არის YouTube-ისა თავისი არსი. თავის დროზე, როცა შედგა ეს ძალიან დიდი გარიგება, იმ დროს Google-ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შესყიდვა იყო, სულ რაღაც 19 თვის იყო YouTube-ი, რაც მიანიშნებდა იმაზე, რომ ვიდეო კონტენტის და ვიდეო სტრიმინგის მიმართულებით იყო ძალიან დიდი პოტენციალი გლობალურად, რაც საბოლოო ჯამში დამტკიცდა კიდეც. მაშინ ვიდეო სტრიმინგის ბაზარი ფაქტობრივად არ არსებობდა, ტრადიციული მედია შეიძლება ითქვას ებრძოდა კიდევაც ამ მიმართულებას, მაგრამ არც ტექნოლოგიური კომპანიები იყვნენ მაინც და მაინც მოწოდნებულები ამ სერვისის განვითარების მიმართულებით, იგივე Yahoo, რომელიც დღეს ფაქტობრივად აღარ არსებობს, არადა იყო თავის დროზე კომპანია, რომელსაც Google-ის და სხვა დიდი მოთამაშეები შეძენა სურდა, მაგრამ ეს ცხადია ვერ მოახერხა. თავად Google-ის გამოჩენას, რომელიც ცხადია იმ მასშტაბის კომპანია არ იყო, რაც დღეს არის, ის იყო დიდი კომპანია ადრეულ 2000 წლებში, მაგრამ არ იყო პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია ნამდვილად, მაგრამ ინოვაციურმა ადამიანებმა, ძირითადად სერგეი ბრინმა და ლარი პეიჯმა და სხვა თანამშრომლებმა, რომლებიც Google-ში იყვნენ იმ დროს, YouTube-ი გამოიყენეს ძალიან კარგად და ძალიან ბევრი საინტერესო ფუნქციონალი შემატეს პლატფორმას, მათ შორის იყო პარტნიორული პროგრამის შექმნა, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული revenue sharing-ის მოდელი, რომელიც გულისხმობს, რომ შემოსავალს, რომელსაც YouTube-ი აგენერირებს რეკლამების განთავსებით, იყოფს ის კონტენტ კრეატორებთან, რაც არის მარტივი მოდელი, რომელსაც დღეს ფაქტობრივად ყველა ამ ტიპის საიტი იყენებს, რაც ნიშნავს, რომ კონკრეტულ ნახვებზე, კონკრეტულ გეოგრაფიაში ადამიანი იღებს კონკრეტულ თანხას. ესეთი არის ეს მოდელი, რაც ადამიანს აძლევს და უბიძგებს იმისკენ, რომ მეტი ვიდეო განათავსოს, მეტი მარკეტინგული განთავსება მიიღოს ამით და შესაბამისად პლატფორმას გაიზარდოს ყურებადობის მაჩვენებელიც და ასე შემდეგ. აგრეთვე YouTube Kids-ი გამოჩნდა წლების განმავლობაში, რაც არის პლატფორმა შექმნილი უშუალოდ ბავშვებისთვის, იქ
არ არის ისეთი კონტენტი, რომელიც შეიძლება ბავშვებისთვის არ იყოს მისაღები, ის დაცული სივრცეა, ეგრეთ წოდებული, სადაც ძირითადად ვრცელდება ან გასართობი, ან შემეცნებითი საგანმანათლებლო კონტენტი, რადგან YouTube რაღაცნაირად ასე გამოვიდა წლების განმავლობაში, რომ სხვა ყველაფერთან ერთად არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და რეალურად ღირებული პლატფორმა პლანეტაზე, რადგან ძალიან ბევრი უფასო კურსი თუ კონტენტის მიღება, მათ შორის საგანმანათლებლო შეიძლება YouTube-ის მიმართულებით და ბავშვებსაც აქვს ამის უფლება და შესაძლებლობა და წლებთან ერთად ასევე გამოვიდა YouTube Music-ი და YouTube Premium-ი. YouTube Music-ი არის მუსიკალური სტრიმინგ სერვისი და ახლობებით იგივე რაც არის Spotify ან Apple Music-ი და აგრეთვე არის პრემიუმი, რომელიც არის ფასიანი ვერსია YouTube-ისა, სადაც რეკლამები არ შეხვდებათ, ის მეტად კომფორტულია, ტელეფონში აპლიკაციიდან გამოსვლა შეიძლება და ვიდეოს მოსმენის გაგრძელება და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სხვა მსგავსი ფუნქციონალი შემოადა პრემიუმით, მაგრამ ცხადია, მხოლოდ ამით არ შემოიფარგლა Google და მასშტაბი შეძინა რეალურად YouTube-ს, რაც ყველაზე მეტად სჭირდებოდა იმ დროს სტარტაპს. და თავად ამ მასშტაბს ამჟამად განსაზღვრავს მომხმარებლებისა და იქ არსებული არხების რაოდენობა, ვინაიდან YouTube არის ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი პლატფორმა ინფლუენსერების მიმართულებითაც, რადგანაც ამჟამად YouTube-ზე 114 მილიონი არხი არის რეგისტრირებული და მათ სხვადასხვა ჟანრისა და შინაარსის კონტენტი აქვთ წარმოდგენილი თავიანთ არხებზე. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ პლატფორმას ყოველდღიურად დაახლოებით 2 მილიარდ 700 მილიონი ადამიანი იყენებს, ზოგჯერ ეს მაჩვენებელი 3.5 მილიარდსაც კი აღწევს სეზონურობის მიხედვით და კონტენტის რაოდენობა, რომელიც YouTube-ზე არის განთავსებული, უკვე ცდება ტრილიონობით საათს შესაბამისად ყველა ვიდეოს ნახვა, თუ კი ვინმეს ოდესმე მოუნდება, ეს იქნება უბრალოდ შეუძლებელი, ფაქტობრივად კაცობრიობის არსებობის პერიოდიც კი აღარ ეყოფა უკვე YouTube-ზე წარმოდგენილი კონტენტის სრულად ყურებას, ამიტომაც YouTube კონტენტის მოდერაციისას იყენებს ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც თავად აფასებს ამ კონტენტის ხარისხს და შესაბამისობას წესებთან. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ YouTube არის ძალიან დიდი შემოსავლის წყარო Google-ისათვის, რომელიც არის მისი მშობელი კომპანია და უფრო კონკრეტულად გასული წლის განმავლობაში YouTube-მა რეკორდული შემოსავალი მიიღო და ეს იყო 50 მილიარდი დოლარი. აქედან 72% მოდის რეკლამებზე, რაც მთავარი შემოსავლის წყაროა, ხოლო დაახლოებით 27% მოდის გამოწერის სერვისებზე, ანუ პრემიუმსა და მიუზიკზე, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში განსაკუთრებით აქტიურად იყენებენ. აქვე იმასაც ვიტყვი, რომ YouTube მოთხოვნადი არის ყველა პლატფორმაზე, მათ შორის ლეპტოპებში, კომპიუტერებში, აგრეთვე სმარტფონებში, როგორც წესი, პლანეტის მასშტაბით ყველაზე მეტი მომხმარებელი YouTube სმარტფონებიდან ყავს, მაგრამ ამერიკაში წელს გამოიკვეთა ძალიან საინტერესო სტატისტიკა და ისე აღმოჩნდა, რომ სმარტფონებს გადაუსწრეს სმარტ ტელევიზორებმა, ანუ ისე გამოდგა, რომ ამერიკაში უფრო მეტი დრო გაატარეს ტელევიზორში ყურებისას YouTube-ისა, ვიდრე სმარტფონებში, რაც ალბათ იმითი აიხსნება, რომ ამერიკაში როგორც წესი უყვართ სახლში ტელევიზორის ყურება და YouTube-ზე მოგეხსენებათ არაერთი კონტენტია განთავსებული, სპორტულ თამაშებს როგორც წესი ისინი YouTube-დან უყურებენ და ამას ისიც ემატება, რომ ზოგიერთი ადამიანი ხშირად YouTube-ს რთავს უბრალოდ მუსიკის მოსასმენად და სახლში კარგი გარემოს შესაქმნელად. კი, ფაქტია, რომ YouTube ტრადიციული ტელევიზიის ერთ-ერთი მთავარი კონკურენტი შეიქმნა და ეს დიდწილად უკავშირდება იმ კონტენტ კრეატორებს, რომლებიც ამ პლატფორმაზე არიან. რამდენიმე გამოვარჩიოთ ყველაზე დიდი არხები. პირველი არის MrBeast, რომელსაც 60 მილიონზე მეტი მხარდამჭერი ყავს გამოწერილი. ეს არის ჯიმი დონალდსონის მიერ შექმნილი არხი, რომელიც ძირითადად სხვა ტიპის თამაშებს ქმნის და აჯილდოებს ფულით ადამიანებს. მეორე ადგილს იკავებს T-Series India, რაც არის ინდური ერთ-ერთი კომპანია, რომელიც სკეჩებს და სხვა ტიპის ვიდეოებს ათავსებს. მას ყავთ 290 მილიონამდე მხარდამჭერი, ხოლო მესამე ადგილს იკავებს Cocomelon, რომელსაც 190 მილიონამდე გამომწერი ყავს და ეს არის ძირითადად მულტფილმებზე ორიენტირებული წარმოება. Cocomelonis მულტფილმები არის ის ფაქტობრივად ყველა მულტფილმი, რომელსაც ლამის ყველა ბავშვი ყველა ქვეყანაში უყურებს, შესაბამისად უცნაური არ არის საერთოდ რომ ამდენი გამომწერი ყავს და საერთოდაც top 10-ში საბავშვო არხების სრული დომინაცია, რადგან YouTube ბოლო წლებში გახდა ერთ-ერთი პლატფორმა, რომელსაც ბავშვები ადრეული ასაკიდან უყურებენ, იქ განთავსებული მუსიკის თუ სხვა ცეკვების მიხედვით Baby Shark-ი არის ამის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი და საერთო ჯამში ერთი წლის განმავლობაში საშუალოდ ადამიანები ჯამურად 365 მილიარდ საათს უთმობენ YouTube-ზე ვიდეოების ყურებას, რაც ძალიან დიდი მაჩვენებელია. ყველა სარეკლამო რგოლი, რომელთაც დიდი კომპანიები ქმნიან, როგორც წესი საბოლოო ჯამში თავს პლანეტის მთავარ ვიდეო პლატფორმაზე, YouTube-ზე იყრის. Tech-Inform-ში დღეს იმ ვიდეოების შესახებ მოგიყვებით, რომელთაც დღევანდელი მდგომარეობით ყველაზე მეტი ნახვა აქვთ YouTube-ზე.
Google-ის მფლობელობაში არსებული YouTube მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნადი ვიდეო პლატფორმაა, სადაც ყოველ წუთში ასობით კონტენტი იტვირთება. ამჟამად YouTube-ზე 4 მილიარდამდე უნიკალური ვიდეოა ატვირთული, მათ უმეტესობას კი ძალიან ცოტა ნახვა აქვს. გაცხარებული კონკურენციის მიუხედავად, YouTube-ზე მაინც არსებობს რამდენიმე ისეთი ვიდეო, რომელსაც მილიარდობით ნახვა დაუგროვდა. YouTube-ის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვიდეო, რომელიც ამჟამად გლობალურ რეიტინგში მეხუთე ადგილს იკავებს, ინგლისელ მუსიკოს Ed Sheeran-ს ეკუთვნის და მისი სახელწოდება Shape of You-ა. ვიდეომ 6 წელიწადში 6 მილიარდ 185 მილიონი ნახვის დაგროვება შეძლო და ის დღემდე საკმაოდ პოპულარულია. თავად Sheeran-ის გამომწერების რაოდენობა 51 მილიონს აჭარბებს. მის წარმატებაში უდიდესი წვლილი კი სწორედ ამ კლიპს მიუძღვის. YouTube-ის ისტორიაში რიგით მეოთხე ყველაზე ნახვადი ვიდეო საბავშვო კლიპი Beth Song-ია, რომელმაც 2018 წლიდან დღემდე 6 მილიარდ 591 მილიონი ნახვა დააგროვა. ამ მუსიკალური კლიპის ავტორი Coco Melonია, რომელსაც 170 მილიონი გამომწერი ყავს. რეიტინგში მესამე ადგილს 6 მილიარდ 800 მილიონი ნახვით კიდევ ერთი საბავშვო კლიპი Johnny Yes Papa იკავებს, რომელიც Lolo Kids-ის მიერ არის ატვირთული. თავად ავტორს 56 მილიონი გამომწერი ყავს და არხი ძირითადად ბავშვებზეა კონცენტრირებული. ნახვების რაოდენობით მეორე ადგილზე პუერტო-რიკოელი მუსიკოსის Luis Fonsi-ის ვიდეო კლიპი Despacito-ა, რომელსაც 8 მილიარდ 365 მილიონი ნახვა აქვს. ვიდეო YouTube-ზე 7 წლის წინ აიტვირთა, თუმცა ის დღემდე არ კარგავს პოპულარობას. უშუალოდ მუსიკოსს ამჟამად 31.5 მილიონი გამომწერი ყავს. YouTube-ის რეიტინგის სათავეში საბავშვო მუსიკალური კლიპი Baby Shark-ია, რომელსაც ამ დროისათვის 14 მილიარდი ნახვა აქვს. ვიდეო ინტერნეტში 7 წლის წინ აიტვირთა და ის Pink Fong-ის არხს ეკუთვნის, რომელსაც 72 მილიონი გამომწერი ყავს. იმ დროს, როცა TikTok ინფლუენსერები, ანუ კონტენტ კრეატორები, რომლებიც უმეტესად TikTok-ზე დებენ ვიდეოებს, ჯერაც გაურკვევლობაში არიან იმასთან დაკავშირებით, თუ რა ბედი ეძავათ მათ პლატფორმას, რომელიც შეიძლება აიკრძალოს უბრალოდ ერთხელ და სამუდამოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, YouTube-ი ცდილობს ინფლუენსერების გადმობირებას, რაც გასაგებია, რადგან YouTube-ი ისევე როგორც TikTok-ი არის პლატფორმა, რომელსაც შეუძლია ინფლუენსერებს მისცეს როგორც დიდძალი ქონება, კავშირები, ასევე პოპულარობა და ცხადია ყველაფერი, რაც ამ სამ კატეგორიას თან ახლავს. ცნობილი სახეები დღეს TikTok-ზე ძალიან ბევრი არიან, მათ შორის არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც მარტივად რომ ვთქვა TikTok-ის გარეშე ფაქტობრივად არ არსებობენ, რადგან მთელი მათი ბიზნესი იქნება ეს თუ მათი სახე და ცნობადობა არის სწორედ ამ პლატფორმას მიბმული და თუ კი ის განდასტურდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, რისი შანსიც საკმაოდ დიდია და რეალურია, მაშინ ამ ადამიანებს მოუწევთ გადაბარგება. ისინი საკმაოდ ნერვიულობენ, ამაზე მთელი ისტერია იყო ატეხილი იმ პირველ დღეს, როცა აიკრძალა ეს პლატფორმა და ამ ადამიანებმა არ იცოდნენ სადღაც წავიდნენ, მაგრამ YouTube-ი დაფიქრდა ამ თემაზე და მოკლედ 10-ობით თუ არა 100-ობით სხვა ტიპის სარეკლამო რგოლი გაუშვა TikTok-ზე, სადაც სხვა ადამიანები, კონტენტ კრეატორები ამბობენ დაახლოებით ესეთ რაღაცას, რომ მათ არასდროს წარმოედგინათ, რომ YouTuber-ი იქნებოდნენ, რადგან ამაზე უცნებობდნენ, მაგრამ ეს რეალობად იქცა და ახლა YouTube მათი საყვარელი პარტნიორია, საყვარელი პლატფორმაა, ძალიან დიდ ფულს შეულობენ, ადამიანებს იცნობენ და ასე შემდეგ. ანუ მარტივ პრომოციას უკეთებენ YouTube-ის პლატფორმას, რათა ის ადამიანები, რომლებმაც ჯერ არ იციან TikTok-ს რა ბედი ეწევა, გადავიდნენ YouTube-ზე, რაც საკმაოდ ჭკვიანური ბიჯი არის Google-ის საკუთრებაში არსებული კომპანიის მხრიდან. თავად ეს შესაძლებლობა Google-ისთვის გაჩნდა ერთადერთი მიზეზის გამო და ეს უკავშირდება პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის მიღებულ გადაწყვეტილებას, რომელმაც ამერიკის მასშტაბით TikTok-ის გამოყენება აკრძალა. შემდეგ ეს გადაწყვეტილება გასაჩივრებული იქნა სასამართლოში, მაგრამ უზენაესმა სასამართლომ ამერიკის შეერთებული შტატებისა ეს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა, თუმცა პრეზიდენტმა ტრამპმა ეს გადაწყვეტილება 75 დღის ვადით გადაავადა აღმასრულებელი ბრძანების მეშვეობით, ანუ კომპანიას მიეცა 75 დღიანი პერიოდი იმისათვის, რომ პლატფორმა გაასხვისოს ამერიკის ბაზარზე. მარტივად რომ ვთქვათ, TikTok-ის მფლობელი ჩინური სტარტაპი ByteDance ვალდებული არის მომდენო თვეების განმავლობაში TikTok-ი გაყიდოს ამერიკის ბაზარზე და ის გადავიდეს ამერიკელი ინვესტორის ან ინვესტორთა კონსორციუმის მფლობელობაში და ByteDance ჩამოეხსნა საერთო ჯამში TikTok-ის მართვის პროცესს. ეს საკმაოდ რთული გარიგება შეიძლება იქნეს ტექნიკური დეტალებიდან გამომდინარე და ასევე იმიდან გამომდინარე, რომ TikTok-ი საკმაოდ ძვირადღირებული პლატფორმაა, შესაბამისად მისი შეძენა სულ რამდენიმე ინვესტორს ან კომპანიას შეუძლია პლანეტაზე, ამიტომაც ეს არის ალბათ წლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი გარიგება, რომელიც ჯერჯერობით არ შემდგარა და როდის შედგება, ესეც სათუოა. თუმცა ეს გარიგება აჩენს, რა თქმა უნდა, ახალ შესაძლებლობებს. ყველასათვის, მათ შორის Google-ისთვის, რომელიც TikTok-თან ცოტა არ იყოს და სხვანაირ გარიგებაშიც იყო, რაც უკავშირდებოდა მის პლატფორმას Google Play Store-ს, რომელიც არის Android-ის მაღაზია, მარტივად რო ვთქვათ, marketplace-ი, სადაც არის განთავსებული აპლიკაციები, საიდანაც იწერენ მომხმარებლები TikTok-ს და Android არის პლანეტის ყველაზე მოთხოვნადი ოპერაციული სისტემა smartphone-ებისათვის, ყველაზე მეტი smartphone-ი პლანეტაზე სწორედ Android-ით არის. აღჭურვილი შესაბამისად, როდესაც აკრძალვა ამოქმედა Google Play Store-დან გაქრა TikTok-იც, რაც Google Play Store-ისათვისაც იყო გარკვეულწილად დარტყმა, მაგრამ გადაბადების პროცესში გარკვეულწილად გაჩნდა შესაძლებლობა იმისათვის, რომ TikTok-ი დროებით დასრულებულიყო, შესაბამისად ესეც არის ცალკე განხილვის საკითხი, როგორ იქნება TikTok-ი იქ დარჩენილი, რა პროცედურების გავლა მოუწევს Google-ს ამ პერიოდში, ხოლო ამ ყველაფრის ფონზე ვხედავთ, რომ ByteDance-სა და Google შორის უკვე საკმაოდ დიდი გარიგება არის დადებული მარკეტინგულ განთავსებებთან დაკავშირებით, სადაც TikTok-ზე უშუალოდ მიმდინარეობს TikTok-ის მთავარი კონკურენტი პლატფორმის რეკლამირება, რომელიც არის თავისი არსით YouTube. YouTube-ის და TikTok-ის ურთიერთობა ამით არ სრულდება, რადგან ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც განიხილავს TikTok-ის შესყიდვას, არის ჯიმი დონალდსონი, Mr. Beast-ის სახელით, ცნობილი YouTuber-ი, ის რამდენიმე ანტრეპრენიორის შორის არის, რომელიც ფიქრობს რეალურად TikTok-ის შეძენაზე, მას ხადი ამდენი ფული არ აქვს, რომ ეს კომპანია იყიდოს ერთპიროვნულად, ამიტომ ის ალბათ უფრო სახე იქნება ერთგვარი კონსორციუმისა, რომელსაც ინვესტორები დაუჭერენ მხარს, რადგან ის არის ყველაზე ცნობილი YouTuber-ი და კონტენტის შექმნაზე აქვს ნამდვილად წარმოდგენა და შეიძლება ერთგვარი სახეც კი იყოს TikTok-ის, რაც მარკეტინგულადაც ამ კომპანიას გარკვეულ ბუსტს მისცემს, როგორც პირობითად ეს რაიან რეინოლდსის შემთხვევაში მოხდა, რომელმაც ასე რამდენიმე კომპანიის სახე გახდა და უკვე ერთ-ერთი სატელეკომუნიკაციო კომპანია. სატელეკომუნიკაციო კომპანია და ის გაყიდა და უკვე დიდძალი ქონებაც იპოვა ამით. ასე რომ კონკრეტულად ვინ იყიდის TikTok-ს ჯერჯერობით უცნობია, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ TikTok-ი უნდა გაიყიდოს ამერიკელზე ან ამერიკულ კომპანიაზე, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ის უბრალოდ ფუნქციონირებას ვეღარ გააგრძელებს. ერთ-ერთი მთავარი მოვლენა, რომელსაც რეკლამებზე საუბრისას ვახსენებთ, ამერიკული ფეხბურთის წლის მთავარი ღონისძიების Super Bowl-ის ტაიმებს შორის გამართულ შოუს უკავშირდება, რადგან ეს ერთ-ერთი ყველაზე ძვირიანი სიამოვნებაა, რომელიც მარკეტერებს აქვთ. რთული წარმოსადგენია სხვა მოვლენა, რომელსაც ტელევიზორში ამდენი ადამიანი ერთდროულად და თან პაუზების გარეშე უყურებს. წელს სარეკლამო ადგილის მისაღებად ბრენდებმა საშუალოდ $8 მილიონი გადაიხადეს, რითაც Fox-მა $10 მილიონი შემოსავალი მიიღო. დღეს Tech Inform-ში Super Bowl-ზე გასულ ერთ-ერთ ყველაზე შთამბეჭდავ ვიდეო რგოლზე მოგიყვებით, რომელიც არც მეტი, არც ნაკლები ამერიკულ Apple-ს უკავშირდება, რომელმაც 1994 წელს ისეთი რგოლი შექმნა, რომელზედაც მარკეტერები დღესაც ლაპარაკობენ. ამ ამბავს ირაკლი მოდებაძის სიუჟეტიდან შევიტყვით. უშუალო სათამაშო დრო 11 წუთია. დანარჩენი კი პაუზები, გამეორებები და უთვალავი რაოდენობით რეკლამები, რომელზედაც ყველა საუბრობს და ზოგიერთი გულშემატკივარი სულაც ღონისძიებას მხოლოდ მისი ხათრით უყურებს. სარეკლამო პაუზამ Super Bowl-ი კულტურული ფენომენი გახადა და იმდენადაც, რომ 1969 წლის ადამიანის მთვარეზე ფეხის დადგმის შემდეგ ყველაზე ნახვადი სატელევიზიო მოვლენა სწორედ 2024 წლის ამერიკული ფეხბურთის წლის მთავარი მატჩი იყო. მაგრამ სპორტული შოუ ამ მდგომარეობაში ყოველთვის არ ყოფილა. ამერიკულ ფეხბურთს ღრმა ფესვები აქვს გამჯდარი ქვეყნის ისტორიასა და კულტურასთან, რადგან 1967 წელს ორ დაპირისპირებულ საფეხბურთო ლიგას NFL-სა და AFL-ს საერთო მიზანი ჰქონდათ. მიიღოთ მაქსიმალური მოგება მუდმივად მზარდი სატელევიზიო ბაზრიდან. მათი გადაწყვეტა კი საუკეთესო გუნდების დაპირისპირებაში იყო, რათა საბოლოოდ ეროვნული ჩემპიონი გამოევლინათ. ამ ჯახს კი 65 მილიონმა ამერიკელმა მიადევნა თვალი, რაც იმ დროს სახელმწიფოს მოსახლეობის მესამედ შეადგენდა. ამერიკულმა ფეხბურთმა იმუშავა და ახალმა საჩემპიონო ფორმატმა ის კიდევ უფრო დიდებული გახადა. ამაში თავისი წვლილი თამაშის სტრუქტურამაც შეიტანა. NFL-ის თამაშები 15 წუთიან სათამაშო მეოთხედებად იყოფა და მატჩს შუაში 12-13 წუთიანი შესვენების შოუ მოსდევს, რაც ჯამში 73 წუთია. მაგრამ რეალურ დროში მატჩი 3 საათზე მეტხანს გრძელდება, რაც გამოწვეულია ტაიმაუტებით, სათამაშო დროის შეჩერებებითა და სარეკლამო პაუზებით. ყველაზე ხშირად მაუწყებლობას სწორედ NFL-ის მატჩებისას აწყვეტინებენ, რის გამოც თამაშის ნამდვილი დრო მხოლოდ 11 წუთში ადგენს, მაშინ როცა ინგლისის პრემიერ ლიგაში რეკლამების ჩართულობის მიუხედავად 59 წუთის სუფთა სპორტულ დროს ვიღებთ. Wall Street ჟურნალის კვლევით საშუალოდ NFL-ის გულშემატკივარი კვირაში 4 საათ საყვარელი გუნდის ყურებას უთმობს. ჯამში კი 21 კვირა მიმდინარეობს სეზონი, რაც 84 საათი გამოდის, რისი მესამედიც, ანუ 27 საათი რეკლამებისთვის თვალის მიდევნებას ეთმობა. გულშემატკივრები წელიწადის ერთ დღე-ღამეზე მეც რეკლამების ყურებაში ატარებენ, თუმცა Super Bowl-ის რეკლამები ჩვეულებრივი სატელევიზიო რეკლამებისგან მკვეთრად გამოირჩევა, რადგან მის შესაქმნელად მილიონობით დოლარი იხარჯება. ამ ყველაფრის საწყისები კი კომპანია Apple-ის წარსულში იმალება.
ითვლება. 1968 წლის სუპერბოულის შესვენების შოუზე მაყურებლებმა სამხედრო მფრინავების შოუ იხილეს, სადაც კომპანიებმა დაინახეს საკუთარი თავის კომერციალიზაციის პოტენციალი. 70-იან წლებში სუპერბოულის რეკლამები უკვე შეუცვლელ ტრადიციად ჩამოყალიბდა, რადგან მისი განთავსება ძალიან იაფიც იყო და მხოლოდ $42,000 შეადგენდა. მაგრამ მაშინდელი რეკლამების უმრავლესობაში სტორითელინგის ნაცვლად წინა ხაზზე უშუალოდ პროდუქტი და მისი შესაძლებლობები იყო გამოტანილი. ასეთ სწორხაზოვან რეკლამებს კი წერტილი 1984 წელს დაესვა. 22-ვე სუპერბოულის შესვენებაზე Apple-მა მოამზადა რეკლამა, რომლის მსგავსით მაშინ არავის არაფერი ენახა. კომპანია არა პროდუქტის გასაყიდად, არამედ განცხადების გასაკეთებლად გამოგვეცხადა. რეკლამას ერქვა 1984 და წარმოადგენდა ჯორჯ ორველის ცნობილი ნაწარმოების ანალოგს. არანაირი მაკინტოში ან ყალბი იუმორი, ეკრანიდან იღვრებოდა იდეები თავისუფლებაზე, კრეატიულობასა და ინდივიდუალიზმზე. ამ ყველაფრის უკან კი ლეგენდარული რეჟისორი რიდლი სკოტი იდგა, რომელმაც რეკლამას მოკლემეტრაჟიანი ფილმის სახე მისცა. ერთწუთიანი რეკლამა მაყურებლების გონებაში წლობით დარჩა და მაშინვე მიხვდა აუდიტორია, რომ მათ კულტურული გარდატეხა იხილეს. Secure from the pests of contradictory thoughts. Unification of thoughts is more powerful a weapon than any fleet or army on earth. We are one people, with one will, one resolve, one cause. Our enemies shall talk themselves to death, and we will bury them with their own confusion. We shall prevail. On January 24th, Apple Computer will introduce Macintosh. And you'll see why 1984 won't be like 1984. ვინაიდან მისი გადაღება $900,000 დაჯდა, ხელმძღვანელობაში ორჭოფობდნენ ღირდა თუ არა საერთოდ მისი შექმნა, მაგრამ რევოლუციონერი გონების მქონე სტივ ჯობსმა ჯერ კიდევ მაშინ გამოავლინა ჩარჩოებს მიღმა აზროვნების მაგალითი და აღნიშნა, რომ სოფლიო მასშტაბით კომპანიის თავის დასამკვიდრებლად ეს იყო აუცილებელი ნაბიჯი. ვინაიდან რეკლამა არ აღწერდა მათ პროდუქტს, ეს ინოვაცია დიდ რისკებს შეიცავდა და თუ კი არ იმუშავებდა, შედეგები ბრენდის იმიჯზე ცუდად აისახებოდა, რასთან ერთადაც ბიუჯეტიდან მნიშვნელოვანი ოდენობის თანხა დაიკარგებოდა. ჯობსმა ბრმად გარისკა, რადგან მან არც კი იცოდა სუპერბოული რა იყო და არც მის გარშემო ხალხს გაეგებოდა რაიმე ამ სპორტის. მას უბრალოდ სურდა მსოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს პლატფორმაზე აუდიტორიას დავიწყებოდა თუ რის საყურებლად იყვნენ მისულები და მეორე ტაიმის დროს მხოლოდ მის რეკლამაზე ეფიქრათ. შედეგმა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა. რეკლამა ვირუსულად გავრცელდა იმის მიუხედავად, რომ იმ პერიოდში სიუჟეტის ვირუსულად გავრცელების ტერმინი არ არსებობდა. სუპერბოულიდან რამდენიმე დღეში Apple-მა ახალი მაკინტოში ჩაუშვა გაყიდვაში და 100 დღეში 70,000-ზე მეტი გაასხვისა. მაგრამ კომპანიის მიერ შექმნილმა 1984-მა თავად სუპერბოულიც გამოცდილებაზეც იქონია რევოლუციური ზეგავლენა. ამიერიდან ორგანიზაციები არა მხოლოდ საკუთარ პროდუქტზე ამახვილებდნენ ყურადღებას, არამედ ცდილობდნენ ისეთი მომენტები დაეჭირათ, რაზედაც შემდეგ მაყურებლები ისაუბრებდნენ. ამიერიდან NFL-ის მთავარი მატჩის უმნიშვნელოვანეს ინტრიგას სპორტულ შედეგთან ერთად რეკლამები წარმოადგენდნენ. კომპანიებმა დაიწყეს ერთმანეთთან შეჯიბრის საუკეთესო რეკლამების შექმნაში, არინანებდნენ მილიონობით $, და ამით NFL-იც მეტ ფულს შოულობდა. იყენებდნენ სელებრიტებს პროდუქტის პოპულარიზაციისთვის და მარკეტინგული ნაწილიც განაგრძობდა გაძვირებას. სოციალური მედიის გამოჩენამ კვლავ ყველაფერი თავდაყირა დააყენა. ადრე თუ კი რეკლამა მხოლოდ სუპერბოულის შესვენებაზე გაეშვებოდა და ქმნიდა მაქსიმალური ყურადღების აურას, დღეს ორგანიზაციები თვეობით ადრე ემზადებიან კონტენტის შესაქმნელად და ცდილობენ ეფექტის სხვადასხვა სოციალების საშუალებით რამდენიმე კვირაზე გაწელონ. დღევანდელი რეკლამები გახდა ამერიკის წლიური სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობის ამსახველი. $8 მილიონი 30 წამიან რეკლამაში ფსონები იმაზე მაღალია, ვიდრე ოდესმე, თუმცა მეორეს მხრივ ამას თავისი უპირატესობები მოჰყვება. სუპერბოულის მატჩს 200 მილიონზე მეტი ადამიანი ადევნებს თვალს და ყოველწლიურად არის ინტრიგა თუ რაც უნდა ელოდო შესვენების 13 წუთიან მონაკვეთში. ამ დროს არხს არავინ ცვლის, რადგან შესაძლოა რაიმე ისტორიული გამოტოვო. Apple-ის შორს მიმავალმა ხედვამ რევოლუცია მოახდინა სუპერბოულის არა მარტო უდიდეს სპორტულ ღონისძიებად, არამედ სარეკლამო მექად გადაქცევაში. უკვე 40 წელზე მეტია ბრენდები ცდილობენ საკუთარი 1984-ის მსგავსი მომენტი დაიჭირონ და ხალხი თამაშზე მეტად თავიანთ რეკლამაზე ალაპარაკონ. ამ დრომდე Apple-ის 1984 საზომი ჯოხია, რომელიც ნათლად აჩვენებს თუ რატომ ყრიან სარეკლამო კომპანიები მილიონობით $, უმცირესი საეთერო დროის მისაღებად. ეს ყველაფერი არა სუპერბოულზე გამოჩენისთვის, არამედ ლეგენდის შექმნისა და მითის დამკვიდრებისთვის კეთდება, რომელიც სამუდამოდ იცოცხლებს. ამიტომაა სუპერბოული მათთვის საუკეთესო პლატფორმა, რომელიც ათლეტიზმზე არანაკლებ თუ არა მეტად კაპიტალიზმს აშუქებს.
ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტი მეტა და იტალიური Ray-Ban 2026 წლისათვის 10 მილიონი ერთეული სათვალის გაყიდვას გეგმავენ, რაც არის პროგნოზირებულზე და მოსაოდნელზე გაცილებით მეტი მაჩვენებელი. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ კომპანიებმა უკვე მოახერხეს 2 მილიონი პროდუქტის გაყიდვა, რაც აგრეთვე ყველანაირ მოლოდინს აჭარბებს, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ამ კომპანიების კოლაბორაციით შექმნილ პროდუქციაზე მოთხოვნა მსოფლიოს მასშტაბით არის ძალიან მაღალი. აქვე ის უნდა ითქვას, რომ ზოგადად სათვალეების წარმოებით მეტად დიდად არ არის დაინტერესებული, კომპანია არ გეგმავს მოდის ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, საქმიანობის გაგრძელებას და არც ცუკერბერგია დიდად გამორჩეული ფეშენისტა, თუმცა მეტას აქვს ძალიან დიდი ამბიცია მეტავერსის შექმნასთან დაკავშირებით, რაც არის ვირტუალური სამყარო, სადაც ადამიანს უნდა ჰქონდეს ულიმიტო შესაძლებლობები, ხოლო ვირტუალურ სამყაროში ოპერირებისათვის აუცილებელი არის გარკვეული სახის პროდუქციის შექმნა, მათ შორის ძირითადად მოიაზრება VR და XR ჩაფხუტები და არც სათვალეები, რომელთა გამოყენება არის ძალიან რთული, არაკომფორტული და თანაც ძვირი. თუმცა ბოლო წლებში სწორედ მარკ ზაკერბერგის და მეტას ჩართულობით დიდწილად განვითარდა ეს მეორე მიმართულება, რომელიც უფრო სათვალის ფორმის ნივთების განვითარებას მოიაზრებს. ის Orion-ი ერთ-ერთი ახალი პროდუქტი, რომელიც ბაზარზე არ არის ხელმისაწვდომი, მაგრამ რომელიც ერთ-ერთი ფლაგმანური პროექტია მეტასთვის, ისიც სწორედ სათვალის ფორმა აქვს მას უფრო მეტად, ვიდრე ჩაფხუტის ფორმა, რაც მიანიშნებს იმ ტრაექტორიაზე, რომელსაც კომპანია ირჩევს მომდევნო წლების განმავლობაში. ამ ეტაპზე ჭკვიანი სათვალის რამდენიმე ვერსია არის გამოშვებული. ჯამში მათ აქვთ ფორმა ტრადიციული Ray-Ban-ის სათვალეების, რაც ყველასთვის კარგად ნაცნობი არის, ძირითადად Wayfarer-ები და სხვა მოდელები არის. 12 ფერში არის ხელმისაწვდომი და რაც ყველა საინტერესოა, მათი ფასი არ არის ძვირი. ანუ ეს სათვალე ღირს იგივე ფასი, რაც ღირს ჩვეულებრივი Ray-Ban-ის სათვალე, დაახლოებით $300 ფარგლებში, რაც ძალიან კარგ შესაძლებლობას აძლევს ადამიანს, რომ ერთი მხრივ სათვალე წიყიდოს და თან გატესტოს ფუნქციონალი, რომელიც მას მეტას მხრიდან მოყვება. ფუნქციონალი კი არის 12 მეგაპიქსელიანი კამერა, 26 საათიანი ბატარეა, დინამიკები, პროცესორი და რაც თავია ხელოვნური ინტელექტი, მეტას ლამა მოდელი, რომელიც საკმაოდ ჭკვიანია, საკმაოდ გონიერია, საკმაოდ სწრაფიც არის და მოკლედ ამ ყველაფრის კომბინაციით შეუძლია ადამიანს გადაიღოს ვიდეო, ის პირდაპირ ატვირთოს Instagram-ზე ან Facebook-ზე და თან მიიღოს ინფორმაცია ხელოვნური ინტელექტისგან, აგრეთვე შეუძლია ზარებსაც უპასუხოს იგივე მესენჯერში, ასე რომ საკმაოდ მრავალმხრივი გამოყენება აქვს ამ სათვალეს, რომელიც სავარაუდოდ დროსაერთად უფრო დაიხვეწება, უფრო მსუბუქი გახდება, უფრო დიდხანს გაძლებს და რეალურად იქნება ყოველდღიურად მარტივად გამოსაყენებელი ნივთი. კიდევ ერთი ტექნოლოგია, რომელზედაც უნდა ვისაუბროთ, ეს არის ეკრანი და პროექტორი, რომელიც ამ ეტაპზე მეტას ჭკვიან სათვალეში არ არის ხელმისაწვდომი, მაგრამ შენ მიახსენებული Orion-ი არის სწორედ იმ მომავლის მანიშნებელი, რომ სავარაუდოდ მეტასა და Ray-Ban-ის მიერ შექმნილ სათვალეებს მომავალში აუცილებლად ექნებათ ეკრანები ან მინიმუმ პროექტორები, რაც შედარებით უფრო რთული ტექნოლოგია არის, თუმცა მასზე მეტა ნამდვილად აქტიურად მუშაობს. ამ ეტაპზე სათვალის გამოყენება ჭკვიანი მიმართულებით არის შესაძლებელი მხოლოდ და მხოლოდ მიკროფონისა და დინამიკების დახმარებით, რა დროსაც ადამიანი ესაუბრება ხელოვნურ ინტელექტს და მისგანაც ინფორმაციას უკან იღებს ხმოვანი შეტყობინების სახით, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, გამოსახულება არ აირეკლება შუშაზე, რაც არის მარტივად რომ ვთქვათ, მომავალი 10 წრეულის ტექნოლოგია და არც დღევანდელი ტექნოლოგია. თუმცა ამ შეზღუდვის მიუხედავად, მეტას სათვალით კმაყოფილნი არიან მომხმარებლები, ისინი ამბობენ, რომ ხელოვნური ინტელექტი საკმაოდ სწრაფად და მოქნილად მუშაობს, ის მარტივად აღიქვამს მის გარშემო არსებულ რეალობას და პასუხებსაც მშვენივრად აბრუნებს დასმულ შეკითხვებზე და თანაც ჩამონტაჟებული ფოტოების გადაღების ფუნქციონალი არის საკმაოდ მაღალი ხარისხის, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ბევრი კონტენტ კრეატორი ვიდეოებს, მათ შორის ფოტოებს და სტორებს იღებს სწორედ ამ მოწყობილობის დახმარებით, რაც ზოგიერთ ვითარებაში შეიძლება იქნეს ძალიან გამოსადეგი, მაგალითად, როდესაც მოგზაურობთ, არ არის აუცილებელი ტელეფონს ატარებდეთ, ან როდესაც მაგალითად ავტომობილს მართავთ, არ არის აუცილებელი, რომ ხელში ტელეფონი გეჭიროთ, შეგიძლიათ მეტასათვალე გაიკეთოთ და გზა გადაიღო და შემდეგ დასწოროთ, ან რაც გინდა ის უკნათ ამ კონტენტს, მეტას სხვადასხვა პლატფორმები აქვს კონტენტის გასანთავსებლად. აქვე ამ სათვალის ფუნქციონალის შესახებ რამდენიმე თვის წინ ზუკერბერგმა თავად გადაიღო დემო ვიდეო, რომელსაც შეგვიძლია ახლა ტექინფორმში გადავხედოთ. Hey Meta. პირველ ყოფილ ენაზე ამიხსენი, როგორ ჩნდება თოვლი? უგა-აგა, თოვლი გაკეთებულია წყლის და ცისგან. წყალი დაეცემა მიწაზე წვიმით ან ყინულით. მერე სიცივემ წყალი გარდაქმნა თეთრად და ფაფუკად. ქარი ბერვა, ზენათება და თოვლმა მიწაზე დაგროვება. უგა-აგა, ახლა გვაქვს თოვლი. Hey Meta.
შეხედე და მომიყევი ამ მონუმენტის ისტორია. The Roosevelt Arch was constructed. რუზველტის სახელობის თაღი ამერიკის არმიის ზედამხედველობის ქვეშ ფორტ იელოუსტოუნში 1903 წელს აშენდა. მას ფუნდამენტი პრეზიდენტმა თეოდორ რუზველტმა ჩაუყარა და მასზე გამოსახულია ფრაზა იელოუსტოუნის დაფუძნების აქტიდან. ჰეი მეტა. შეხედე და მითხარი, რომელი მთაა ეს და რამ სიმაღლეა ის? The mountain in the image. ახლა კადრში მარტოსული მთა ჩანს, რომელიც დიდიცის სახელითაცაა ცნობილი. მისი სიმაღლე ზღვის დონიდან 11166 ფუტს ან 3405 მეტრს აღწევს. მას შემდეგ რაც ამერიკელმა ხალხმა დონალდ ტრამპი ქვეყნის პრეზიდენტად ხელმეორედ აირჩია, სოფლის უდიდეს ეკონომიკაში მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას არნახული ძურები დაიწყო. დღეს ამერიკას მართავენ არა პოლიტიკოსები, არამედ ბიზნესმენები და ეს ყველაფერზე ჩანს, რასაც დონალდ ტრამპი, ილონ მასკი თუ მათი რომელიმე მოკავშირე აკეთებს. ისტორიაში ყველაზე მდიდარმა პრეზიდენტმა ისიც მოახერხა, რომ უდიდესი კომპანიების ხელმძღვანელები შემოიკრიბა, რაც ასევე უპრეცედენტო შედეგია. ტრამპის მხარდამჭერებს შორის ასევე მოხვდა Microsoft-ი, რომელმაც პრეზიდენტის საინაუგურაციო ფონდში 1 მილიონი $1 ჩარიცხა. ამ და სხვა თემებზე და მათ შორის მის უახლეს წიგნზე და ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებულ მდგომარეობაზე Microsoft-ის დამფუძნებელი Bill Gates-ის ცნობილ ჟურნალისტსა და ავტორს Walter Isaacsons ესაუბრა. დღევანდელ Tech Inform-ში ამ ინტერვიუს მთავარ აქცენტებს შემოგთავაზებთ. Bill Gates, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩვენს შოუში. სასიამოვნოა ყოფნა. ერთ-ერთი გამორჩეული მომენტია თქვენს ახალ წიგნში თუ რამდენად ღრმად იხსენებთ ბავშვობას. საკმაოდ დეტალურად აღწერთ თქვენს სპეციფიკურ პიროვნებას, საკუთარ თავში შეპყრობილს და იმასაც კი ამბობთ, რომ დღეს რომ დაბრუნებულიყავით, შეიძლება აუტიზმის სპექტრზე დაგედგინათ დიაგნოზი. ბევრი დიდი ინოვატორი, როგორიცაა მაგალითად ილონ მასკი, იზიარებს მსგავს თვისებას. რამდენად მიგაჩნიათ, რომ ეს თვისება ფაქტობრივად თქვენი სუპერძალა იყო? რა თქმა უნდა, ეს ხელს მიშლიდა სოციალურ უნარებში. ამ ხრივ გვიან დავიწყე განვითარება, მაგრამ დიდი უპირატესობა იყო, როცა მაინტერესებდა რაღაც და მასში დაუსრულებლად ხარჯავდი დროს. თავდაპირველად მათემატიკაში, შემდეგ კი პროგრამულ უზრუნველყოფაში. ძალიან ბევრი უკავშირე მივიღე, დიდი გამოცდილება დავაგროვე და ამ წიგნის დასასრულს, მაშინ ჯერ კიდევ საკმაოდ ახალგაზრდა ვიყავი, უკვე გამოჩნდა ღრმა ცოდნა, რომელიც ნამდვილ ექსპერტად მაქცევდა პროგრამულ უზრუნველყოფაში. თქვენი ახალი წიგნის სახელწოდებაა Source Code. შესანიშნავი მეტაფორაა იმისა, რომ ბავშვობაში მიღებული ინპუტები ჩვენი ოპერაციული სისტემის ნაწილად იქცევა. ერთ-ერთი ასეთი გავლენა იყო, როცა მშობლებმა ფსიქოლოგთან წაგიყვანეს, რადგან ოჯახის ყველაზე სასიამოვნო ბავშვი ნამდვილად არ იყავით. ფსიქოლოგმა კი მოგცა ერთი უბრალო რჩევა. ფიქრობ, იღბლიანი ბავშვი ხართ. როგორ შეგცვალათ ამის გაცნობიერებამ? მაშინ ჩემს მენტალურ ენერგიას დიდწილად ვხარჯავდი მშობლებთან ჩხუბსა და მათი წესების გამოწვევაში. ვფიქრობდი, ეს ჩემი დიდი მიღწევა იყო. ფსიქოლოგმა ვისაც დავდიოდი, დამანახვა, რომ მქონდა უპირატესობა, რომელსაც საკუთარ მშობლებთან დაპირისპირებაში კარგავდი, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში არაფერს მომიტანდა. მან დამარწმუნა ენერგია სხვანაირად დამეზოგა და მშობლებისთვის მხარდამჭერებად შემეხედა და არა ბარიერებად. ეს პერსპექტივის ცვლილება ნამდვილად ფასეული აღმოჩნდა. თქვენს წიგნში იგრძნობა თავმდაბლობა. ბენჯამინ ფრანკლინი ამბობდა, რომ თავმდაბლობა ხშირად მოდის იმის გაცნობიერებიდან, რომ რაღაცაში ცდებოდი. უკან რომ მოიხედოთ, რა არის ის ერთი რამ, რაშიც შეცდით და რომელმაც თქვენს მსოფლმხედველობაზე განსაკუთრებული გავლენა მოახდინა. როცა პირველად დავიწყე ადამიანებთან მუშაობა, მხოლოდ ისეთ ადამიანებთან ვერთვებოდი კარგად, ვინც ჩემნაირად აზროვნებდა და ჩემსავით მუშაობდა. ჯეროდა რომ მოსასრულო დიდი სამუშაო საათები ყველასთვის საუკეთესო გამოსავალი იყო და საკმაოდ მკაცრი ვიყავი. ეს მიდგომა Microsoft-ის დასაწყისშიც კი, როცა მხოლოდ 20 თანამშრომელი მყავდა, მაშინაც გამომადგა, მაგრამ მალე მივხვდი, რომ მხოლოდ პროგრამირების ნიჭი არ განსაზღვრავს ადამიანს სრულად. ზოგიერთი მათგანი მართვაში, კომუნიკაციაში ან სხვა უნარებში სულ სხვა დონეზე შეიძლება ყოფილიყო. უნდა მესწავლა, რომ ინტელექტის მრავალი ფორმა არსებობს და მათთან ურთიერთობაც სხვადასხვანაირად უნდა მომეწყო. იყვნენ ადამიანები, ვისთანაც შემდგომში გსურდათ ურთიერთობის გამოსწორება. დიახ, ნამდვილად. წიგნის წერის პროცესში გულდასაწყვეტი იყო გაგება, რომ ზოგიერთი ადამიანი, ვინც ჩემს მიმართ სიკეთე გამოიჩინა, უკვე გარდაცვლილი იყო. მაგალითად, ერთ-ერთ პროფესორს ჰარვარდში გაცილებით მეტი სიკეთე ჩაუდენია ჩემთვის, ვიდრე მაშინ ვაცნობიერებდი. ანუ როგორ დაუშვით შეცდომა? ჰარვარდის კომპიუტერულ სისტემებზე მუშაობას საკმაოდ დიდ დროს ვუთმობდი, რაც გარკვეულწილად არაკანონიერ გამოყენებად ითვლებოდა. ვაკეთებდი Basic Interpretators პირველი პერსონალური კომპიუტერისთვის, რომელიც შემდეგ საჯარო სივრცეში განვათავსე. საბოლოოდ გამოფრთხილეს, რომ პროგრამირებაში Paul Allen-ს, ჩემს მომავალ თანამდაფუძნებელს ვთავდი, რისი ნებართვაც არ მქონდა. ეს სამართლიანი საყვედური იყო, მაგრამ მაშინვე არსებობდა შიში, რომ სერიოზულად დამჭირდნენ. სწორედ ეს პროფესორი დამეხმარა და დამიცვა.
პრეზიდენტ ტრამპის არჩევისთანავე 3 საათი გაატარეთ მასთან ერთად ვახშამზე. მითხარით, რომ ცდილობდით დაგერწმუნებინათ შეენარჩუნებინა საგარეო დახმარების პროგრამები. რა შედეგი გამოიღო ამ მცდელობამ? ოპტიმისტურად ვიყავი განწყობილი, რომ ზოგიერთი შეკვეცა გაუქმდებოდა. ილონ მასკმა მაგალითად მთლიანად გაანულა, ანუ 99% შეკვეცა გარკვეული პროგრამები, ძირითადად USAID-ის მიერ დაფინანსებული, რომლებიც შიმშილის დაძლევას და შიცის საწინააღმდეგო მედიკამენტების მიწოდებაზე მუშაობდნენ. ასეთი პროგრამები, როგორიცაა მაგალითად PEPFAR, ჯერ კიდევ პრეზიდენტ ბუშის დროს დაიწყო და დღემდე 20 მილიონზე მეტ ადამიანს შეუნარჩუნა სიცოცხლე შიცის საწინააღმდეგო პრეპარატებით. ეს ყველაფერი რომ მოულოდნელად შეწყდეს, კატასტროფა იქნება. რამდენი სიცოცხლე შეიძლება შეეწიროს ამას თუ დახმარება გაუქმდება? ეს ნამდვილად მილიონობით ადამიანს შეეხება. გონია ხალხი ბოლომდე ვერ აცნობიერებს, რატომაა საგარეო დახმარება ასეთი მნიშვნელოვანი. როგორ ახსნით ამას? ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ საგარეო დახმარება სახელმწიფოს ბიუჯეტის 5%-ია და ფიქრობენ, რომ ეს მაჩვენებელი 2%-მდე უნდა შემცირდეს. რეალურად კი ეს მხოლოდ 1%-ია. სხვა ქვეყნებში სიღარიბის დაძლევა არ მხოლოდ ადამიანებს ეხმარება, არამედ ახალ ეკონომიკურ პარტნიორობას აღალიფებს, არალეგალურ მიგრაციას ამცირებს და ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ კეთილგანწყობას ქმნის. ამას გარდა გეოპოლიტიკური ასპექტიც არსებობს. ზოგიერთ ქვეყანას უწევს არჩევანის გაკეთება ამერიკის შეერთებული შტატების მხარეს იყოს თუ ჩინეთის. რობერტ კენედი უმცროსმა, რომელიც ახლა ჯანმრთელობისა და სოციალური სამსახურის მდივანია, გაგა კრიტიკად თქვენდა დოქტორი ენტონი ფაუჩი. ის აცხადებს, რომ ვაქცინებსა და პანდემიაზე დასავლური დემოკრატიის გადატრიალება მოაწყვეთ. როგორ აისახება ეს გეიტსის ფონდის საქმიანობაზე? გეიტსის ფონდი კვლავაც განაგრძობს თანამშრომლობას მთავრობასთან. NIH მსოფლიოს საუკეთესო სამედიცინო კვლევითი ორგანიზაციაა, როგორც USAID, საუკეთესო სააგენტოა საგარეო დახმარების მიმართულებით. იმედი მაქვს, მალე შევხვდები რობერტ კენედი უმცროსს და ვისაუბრებთ სიცოცხლის გადამრჩენი პროგრამების გაგრძელების აუცილებლობაზე. ინაუგურაციაზეც შევამჩნიე, რომ ტექნოლოგიური ლიდერები ძალიან წინ იყვნენ წამოწეულნი. ტექნერდები, ტექბროები კულტურად იქცნენ. რა სიტყოდით იმაზე, რომ ისინი ახლა პირდაპირ სახელმწიფო დონეზე მიდიან? ტექნოლოგიურ კომპანიებს წარმოუდგენელი მოგება აქვთ. დღეს ისინი მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული კომპანიები არიან. ბუნებრივია, მთავრობებს სურთ მათი რეგულირება, იქნება ეს ანტიმონოპოლიური კანონებით, AI-ის პოლიტიკით თუ სახელმწიფო შესყიდვებით. განსხვავებით იმ დროისგან, როცა მე მიმაჩნდა, რომ Microsoft-ს ვაშინგტონში ყოფნა არ სჭირდებოდა, ახლა ტექნოლოგიური ლიდერები ძალიან აქტიურად არიან ჩართულნი მთავრობის ურთიერთობებში. თქვენ იყავით კონსულტანტი OpenAI-სთან Microsoft-ის პარტნიორობაში. როგორ აფასებთ ილონ მასკის ბოლო მცდელობას ხელახლა დაებრუნებინა კონტროლი OpenAI-ზე? ეს არის ყველაზე კონკურენტული სფერო, რაც კი ოდესმე მინახავს. არიან დამოუკიდებელი კომპანიები, მაგალითად XAI, რომელსაც თავად მასკი ხელმძღვანელობს. ასევე ანთროპიკი და რა თქმა უნდა გიგანტები, Google და Microsoft, რომლებიც $100 მილიარდ აბანდებენ ხელოვნურ ინტელექტში. ეს დაუჯერებელი სისწრაფე სწორედ ინტენსიური კონკურენციითაა მართული. 1997 წელს გკითხეთ, ფიქრობთ თუ არა, რომ ადამიანური ინტელექტი პრინციპულად განსხვავდება პროგრამული სისტემისგან? თქვენ იმპასუხეთ, მე არ ვფიქრობ, რომ ადამიანურ ინტელექტში არის რაიმე უნიკალური. ნეირონები ბინარულად მუშაობენ და ოდესმე შევძლებთ ამის გამეორებას მანქანაში. ისევ ასე ფიქრობთ? ხელოვნური ინტელექტი საბოლოოდ ბევრ სფეროში გადააჭარბებს ადამიანის შესაძლებლობებს, იქნება ეს სამედიცინო დიაგნოსტიკა თუ საწარმოო პროცესები, მაგრამ მას არასდროს ექნება ადამიანური გრძნობები, ემოციები ან ცნობიერება. ადამიანები მაინც ყოველთვის ადამიანურ ურთიერთქმედებას ამჯობინებენ. წიგნის ბოლოს აღნიშნავთ, რომ ბავშვობის მოგონებების თავმოყრამ საკუთარი თავიც უკეთ გაგაცნობინათ. რა იყო მთავარი აღმოჩენა თქვენთვის? ყველაზე მეტად გავაცნობიერე, რამდენად იღბლიანი ვიყავი. ჩემი მშობლები, დრო, რომელშიც დავიბადე, მენტორები, რომლებიც შემხვდნენ. ყველა ის წამი, როცა საოცარ ადამიანებთან ურთიერთობის შესაძლებლობა მომეცა, ვაფორმირებდი ჩემს მომავალს. იმ მომენტში, როცა Microsoft-ს ვიწყებდი, უკვე მქონდა საფუძველი გამეკეთებინა მსოფლიოში საუკეთესო პროგრამული კომპანია. ეს წიგნი ჩემთვის თავმდაბლობის გაკვეთილი იყო და დიდი მადლიერება გამიჩნდა. ფიქრობთ, ოდესმე მანქანას შეეძლება მსგავსი გრძნობის განცდა? არა, AI-მ შეიძლება დაწეროს მსგავსი სიტყვები, მაგრამ ჭეშმარიტი მადლიერება თუ თავმდაბლობა არ ექნება. იტალიური Ferrari-ის ავტომობილო ბრენდია, რომელიც ყველა მიცის. ბავშვები, რომლებიც მანქანას პირველად ხატავენ, რატომღაც აუცილებლად წითელი ფერის ფანქარს ან ფლომასტერს იყენებენ, რაც ურბანული ლეგენდის თანახმად სწორედ Ferrari-ის გავლენაა, რომელიც სპორტული ავტომობილის სიმბოლოდ ითვლება. იტალიური საჯინიბოს გავლენა ცხადი ავტომობილებს ცდება და ყველა სექტორზე ვრცელდება, მათ შორის საცხოვრებო უძრავ ქონებაზე. ცოტა ხნის წინ ფლორიდაში $50 მილიონი სასახლე გაიყიდა, რომელიც სწორედ Ferrari-თ არის დაგონებული. ამ სასახლის შესახებ დღევანდელ Tech Inform-ში უფრო დეტალურად მოგეყოფით. I giovani d'oggi
possono sapere poco di quello che è stata la mia vita e il mio passato. Se dovessi dire che quando sono partito pensavo di farmi qualche cosa di più di una sola macchina, direi una bugia. Ma l'ambizione, io non oserei dire che la mia è stato un progetto ambizioso, lo sarà diventato. Io penso che si possa parlare di coerenza. Io da ragazzo, essendo nato in un'officina, ho pensato all'automobile e l'ho sempre amata e ho sempre detto un giorno arriverò anch'io a farmi una macchina mia. ენცო ფერარის მიერ იტალიის ქალაქ მარანელოში დაფუძნებული ფერარი ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კომპანია, რომელიც ავტოინდუსტრიას ოდესმე უნახავს. ყალხზე შემდგარი ულაყი ფერარის ყველასთვის კარგად ნაცნობი სიმბოლოა, რომელიც სპორტულ დომინაციასთან, საოცნებო პრესტიჟთან და ადამიანური წარმატების მწვერვალთან ასოცირდება. თავად ფერარი და მისი უნიკალური როსო კორსა, ანუ სარბოლო წითელი ფერი ისაა, რაზედაც ავტოენთუზიასტები იმ მომენტიდან ოცნებობენ, როცა ფერარის სუპერკარს პირველად ნახავენ. ბევრისთვის ეს სიყვარული ნაპერწკალია, ბევრისთვის კი იმედგაცრუება, მაგრამ ასე რომ არ იყოს სამყაროს არასდროს მოევლინებოდა Lamborghini. კაცობრიობა ვერ ნახავდა Ford GT-ს, Toyota 2000 GT-ს და Honda NSX, ხოლო McLaren-ის და Bugatti-ის შედევრებს არ ექნებოდათ ის ბრწყინვალება, რაც მათ ყველა სხვა ავტომწარმოებლისგან გამოარჩევთ. ამიერიდან ფერარით შთაგონებული ხელოვნების ნიმუშების ჩამონათვალში კიდევ ერთი პუნქტი გაჩნდა. ხალხზე შემდგარი ულაყის ამბიციით შთაგონებული ეს სასახლე ცოტა ხნის წინ რეკორდულ $50.9 მილიონ გაიყიდა. იტალიური სარბოლო ფილოსოფიით შთაგონებული ამ სასახლის ფართობი 1900 კვადრატული მეტრია, სადაც საცხოვრებელ ტერიტორიასთან ერთად განთავსებულია როგორც ფერარის ყალხზე შემდგარი ულაყის ბრინჯაოს ქანდაკება და შადრევანი, ასევე 12 ავტომობილზე გათვლილი და კაკლის ხით მოპირკეთებული მედიდური ავტოფარეხი, რომელიც დიზაინით არც ერთ პრესტიჟულ სასტუმროს არ ჩამოუვარდება. კასა მარანელოს ტერიტორიაზე ასევე ხვდებით 315 კვადრატული მეტრის ფართობის საძინებელს, რომელიც 120 კვადრატულ მეტრიან გარდერობს და 75 კვადრატული მეტრის ფართობის აბაზანას უკავშირდება. სასახლეში ასევე არის სტუმრებისთვის განკუთვნილი 4 საძინებელი, 14 სტუმარზე გათვლილი კინოთეატრი და რამდენიმე მოსასვენებელი სივრცე. სასახლის მფლობელი 315 კვადრატულ მეტრიანი საძინებლიდან მარტივად გადახვალთ სილამაზის სალონში და მასაჟის კაბინეტში, რომლებიც ასევე სასახლეში მდებარეობს. ალბათ მარტივი მისახვედრია, რომ სახლში, სადაც პირად სილამაზის სალონს ხვდებით, ველნესი და სპა განსაკუთრებით უყვართ. აი სწორედ ამაზე მიგვანიშნებს იტალიური ბულგარის დიზაინის ენით შთაგონებული ველნესის სივრცე, სადაც განთავსებულია როგორც ჩიდაუზი, ასევე ჰიმალაის მარილის ოთახი, საუნა და ფინური აბანო. კასა მარანელოში რასაკვირველია გარე აუსაც ხვდებით, რომლის სიგრძე 90 მეტრია, ტევადობა კი 340,000 ლიტრი. იქვე ხვდებით წყლის შეზლონგებს და კიდევ ერთ სპას. განსაკუთრებით შთამბეჭდავია ფერარის შთაგონებული სასახლის სამზარეულო, რომელიც საუკეთესო ხარისხის ბუნებრივ იტალიურ მარმარილოში არის გადაწყვეტილი. სამზარეულოდან შებზარეულის პირად სამზარეულოში გადახვალთ, ხოლო იქვე 9 მეტრიანი ბარით აღჭურვილ მოსასვენებელ ლაუნჯსაც შეხვდებით, სადაც ყველა იმ ალკოჰოლურ სასმელს შეხვდებით, რომელიც შესაძლოა მოგინდეთ. ლაუნჯი 20 ადამიანზე არის გათვლილი, ხოლო სასადილოში, რომლის ცენტრში პატაგონიურ ბრაზილიური ონიქსისგან დამზადებულ მაგიდას შეხვდებით, ერთდროულად 18 ადამიანი ეტევა. იტალიური საჯინიბოთი შთაგონებული ეს სასახლე მასშტაბით და უნიკალურობით იმდენად შთამბეჭდავია, რომ გარიგება, რომელიც მის გასაყიდად დაიდო, ცალკე აღნიშნვის ღირსია. სრულად მოწყობილ სასახლეში ახალმა მფლობელმა $20.9 მილიონი გადაიხადა და ფულს სამეზობლოში მდებარე 1670 კვადრატული მეტრის ფართობის სასახლე დაამატა, რომელიც სხვათა შორის ჯეიმს ბონდით და მისი საყვარელის ავტომობილო ბრენდით ასტონ მარტინითაა შთაგონებული. სანაცვლოდ სახლთან ერთად მყიდველმა მინიატურული წითელი ფერარი 250 ტესტა როსა მიიღო, რომელიც 90 კმ/სთ სიჩქარემდე ჩქარდება. თავად ეს ავტომობილი $100,000 ღირს და ის საკმაოდ იშვიათ საკოლექციო ნივთს წარმოადგენს. დასავლეთ აფრიკაში მდებარე საინტერესო სახელმწიფო ბურკინა ფასო, რომელიც უმეტესად ცნობილია ოქროს ექსპორტით და არა
ჯანსაღი პოლიტიკური ვითარებით, რადგან იქ ხშირი არეულობა და დაძაბულობაა, გადაწყვიტა რომ ამ ქვეყანამ რომ განავითაროს ახალი სექტორი, ახალი წარმოება, რაც უკავშირდება ელექტრომობილებს, რაც ბოლო წლებში ერთ-ერთი მიმზიდველი მიმართულება არის განვითარებადი ქვეყნებისთვის, განსაკუთრებით ინდოეთი, ჩინეთი, აგრეთვე ცხადია აფრიკული სახელმწიფოები ამ მიმართულებით უკვე დომინირებენ. იტაუ ასე ჰქვია ახალ ბრენდს, ახალ ავტომობილს, ახალ კომპანიას, რომელიც შექმნა ბურკინა-ფასოს ხელისუფლებამ. ამ დროისთვის არის ორი ავტომობილი წარდგენილი, ნეითივი და საჰელი და ორივე ისინი განეკუთვნებიან crossover-ის ან მცირე ზომის საქალაქო SUV-ის კატეგორიას. ძირითადად არაფერი ვიცით ამ ორი ავტომობილის შესახებ, გარდა იმისა, რომ ისინი იმუხტება დაახლოებით 9 საათში და გადის დაახლოებით 330 კილომეტრს, ისიც საუკეთესო პირობებში, იდეალურ პირობებში, მაგრამ ესე ცხადია, იცვლება კლიმატთან და დატვირთულობასთან მიმართებით და თან დროსთან ერთად ზოგადად მცირდება ის რეინჯი, ანუ გასავლელი მანძილი, რომლის დაფარვა შეუძლია ამა თუ იმ კომპანიას. ოუგა 2000 სახელი ცნობილ ქარხანაში აწარმოებენ ამ ავტომობილებს, რომელიც მდებარეობს უაგადუგუში, რაც არის ბურკინა-ფასოს დედაქალაქი და საბოლოო ჯამში გარდა ელექტრომობილების წარმოების განვითარებისა, ქვეყნის ხელისუფლებას მიაჩნია, რომ ეს პროექტი მისცემს მათ ძალიან ბევრი ადამიანის დასაქმების უფლებას და საშუალებას, მათ შორის განვითარებად ენერგეტიკაში და საერთოდ წარმოების და სხვა მიმართულებებით. აქვე ორივე სიტყვა უნდა ვთქვა თავად აფრიკაზე, რადგან აფრიკაში ამ კონტინენტზე ბოლო პერიოდში და ბოლო წლებში ძალიან მნიშვნელოვნად არის მომატებული მოთხოვნა ელექტრომობილების მიმართ, რაც აიხსნება მათი შედარებითი იაფობით, რადგან ძალიან ხელი მიუწვდებათ ადამიანებს მარტივად და თან გარკვეულწილად სახელმწიფოებიც მოწადინებულები არიან, რომ მისი მიმართულება განავითარონ. საშუალო წლიურად ელექტრომობილების ბაზარი აფრიკაში 10%-ით იზრდება და ნავარაუდებია, რომ 2029 წლისთვის 25 მილიარდ 400 მილიონ დოლარამდე გაიზრდება. რაც პრინციპში სავსებით ლოგიკურია, რომ მოხდეს. ზოგადად სურს ბურკინა-ფასოს გახდეს რეგიონული ჰაბი ელექტრომობილების წარმოების მიმართულებით, რაც სწორედ მიუთითებს იმ გადაწყვეტილებაზე ამ ახალი ბრენდის იტაუს შექმნაზე, რომელმაც სწორედ ეს ფუნქცია უნდა ითავოს რეგიონში, მაგრამ მოხდება ეს თუ არა, მაგას გვიჩვენებს დრო, ხოლო ცოტა ხნის წინ Skywell-თან და Kinwin-თან ორ ჩინურ კომპანიასთან პარტნიორობით მსგავსი ტიპის წარმოება აგრეთვე დაიწყო ბოცვანაში, რომელიც მორიგი აფრიკული სახელმწიფო, ასე რომ როგორც ხედავთ, ეს ქვეყნები ერთმანეთს ამ მიმართულებით ეჯიბრებიან და მხოლოდ რო გვიჩვენებს თუ რომელი იქნება მათ შორის უპირატესი. აი ასეთი იყო დღევანდელი Tech Inform ინოვაციებისა და ტექნოლოგიების შესახებ უახლესი ამბები ჩვენ მომდევნო 4 შაბათს დაგიბრუნდებით. მომავალ შეხვედრამდე.